ვიმყოფებით ქუთაისში, გვაქვს მიკროფონის აქცია, სადაც შეგიძლიათ ღიად მიკროფონთან დააფიქსიროთ თქვენი აზრი, რამდენად მნიშვნელოვანია მედიისა და გამოხატვის თავისუფლება. ფიქრობ, თავისუფალი მედია საქართველოს საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომელიც ჩანს აღნაგობს და სწორ ინფორმაციას მიაწოდებს საზოგადოებას და არ იქნება ეს სიცრუე და ზუსტად იმუნიენებს აღწერს, რაც ხდება და როგორ ხდება. თავისუფალი მედია და თავისუფალი სიტყვა ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც დემოკრატია არ მნიშვნელოვანი, ჩემი აზრით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მაღალ საფეხურზე უნდა იდგეს ჩემი აზრით. მედიის თავისუფლება ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ვისურვებდი, რომ ნებისმიერ მედიის საშუალებას, როცა ჩავრთო, ყველგან მიუკერძოებო ინფორმაცია ისმოდეს. ჩემი სურვილია. თავისუფალი მედია ჩემთვის არის ობიექტური ინფორმაციის წყარო. ეს ერთი და მეორე, ადამიანები უფრო დასრულად ცხოვრობენ თავის ქვეყანაში, როდესაც არსებობს თავისუფალი მედია. ჩემთვის თავისუფალი მედია ნიშნავს მივიღო ობიექტური, დაბალანსებული ინფორმაცია. მე მჭირდება თავისუფალი მედია იმისთვის, რომ არ დაიკარგოს ჩემი სიტყვის თავისუფლება. მედია მეოთხე ხელისუფლება. თავისუფალი მედია კი ყველა სახელმწიფოსთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წინაპირობა, განსაკუთრებით განვითარებადი ქვეყნებისთვის. თავისუფალი მედია უშუალო კომუნიკაციასა და გამოხატვის თავისუფლებას ნიშნავს. ის საზოგადოების სარკია, რომელშიც უშუალო ჩანს ესა თუ ის ინფორმაცია. მე ვარ მომავალი ჟურნალისტი და თავისუფალი მედია კომუნიკაციისთვის და ინფორმაციის სწორად მიღებისთვის მჭირდება. ჩემთვის თავისუფალი მედიის არსებობა მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ცენზურის გარეშე მიუკერძოებელი და ობიექტური ინფორმაცია მივიღო და დანარჩენ დასკვნებს საზოგადოება გამოიტანს. თავისუფალი მედია გვჭირდება იმიტომ, რომ მივიღოთ ობიექტური ინფორმაცია. მედია ცენზურის გარეშე მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ კონტეს სწორი და ობიექტური ინფორმაცია და არ აცხობოთ ხოლმე. ვთვლი, რომ თავისუფალი მედია იმ თავითვე გამორიცხავს ცენზურას. მედია უნდა არსებობდეს, რა თქმა უნდა, ცენზურის გარეშე, რომ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი საკითხები გაშუქდეს უპრობლემოდ, შეიძლება ასე ითქვას. რამდენადაც მნიშვნელოვანია სწორედ იმ პრობლემების გადაჭრდა მოგვარება, რომელიც ჩვენ საზოგადოებას აწუხებს. მედია ცენზურის გარეშე ნიშნავს ხალხის თავისუფალ ხმას, რაც არის ნათელი და მდგრადი მომავლის გარანტია. თავისუფალი მედია არის მნიშვნელოვანი ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენ მოცემულობაში, იმიტომ რომ ფაქტიურად მედია ასრულებს ადვოკატირების ფუნქციასაც საზოგადოებასა და ხელისუფლებას შორის. ამიტომ თავისუფალი მედიის მხარდასაჭერად ყველა თითეულმა უნდა შევიტანოთ ჩვენი წვლილი.